მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები. დღეს მინდა ვისარგებლო აი იმ ინსტრუქციით, რომელიც მოყვება ამ დასტას, შიგნით იდო აი ეს დასტა, ეს დასტა კი არა და ინსტრუქცია, ჩვენება. აი ამ დასტასთან ერთად, აი ესე. Da, ესე იგი, აქ მომეწონა მე ერთ-ერთი სქემა. Საერთოდ ეს დასტა არის, აი ჩვენიერ ინფორმაციას იძლევა, როცა ვსაუბრობ შეყვარებულებზე. Და სქემა არის ასეთი და ქვია ასეთნაირად, ორნი სადგურში. Რაღაც აი ესე ქვია ამ სქემას. ყველა სქემას თავისი სახელი ქვია და ამ სქემას ქვია ასე, ორნი სადგურში. Ესე იგი, აი ამ სქემის მიხედვით, ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ ქალბატონის გრძნობები, მამაკაცის გრძნობები, ფიქრები, მისი მოქმედება, რას მოიმოქმედებს და საერთოდ აი ახლა როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. Ну, ახლა არ ვიცი მე როგორ გავაკეთო, ქალბატონისთვის გავშალო ეს თუ მამაკაცისთვის? Ამაკაცებსაც რა ინტერესებთ. Პირველი ვარიანტი ქალბატონისთვის. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენზე იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთან მიმართებაში რეზონირდეს ეს ინფორმაცია. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ვიდეოები. Და იქვე მონიშნეთ პატარა ზანზალაკი ხატია, რომ მიიღოთ აი ეს notification-ებს, რომ ეძახიან შეტყობინებები, შეტყობინება მოგივათ, როცა აიტვირთება აი ვიდეოები ჩემგან ტაროს არხზე. Კარგი, დავიწყოთ ქალბატონებისთვის გაშლა. Და ესე იგი ვსაუბრობთ რაზე? მისი ფიქრები, მისი გრძნობები და მისი მოქმედება ქალბატონებისთვის. ქალბატონისთვის თქვენი პარტნიორი რას ფიქრობს, რას გრძნობს და მისი მოქმედება, საბოლოო მოქმედება მისი რა იქნება? ხო. ეს აქეთ უნდა გადმოვიდო. Აი ეს თქვენს პარტნიორზე, რომელიც ეხება. თქვენ, თქვენი ფიქრები, თქვენი გრძნობები და თქვენი მოქმედება. ესე იგი, აქეთ ხართ თქვენ, აქეთ არის ის. და შუაში როგორ ხედავთ თქვენ? ეხლა აი ეს. დავიწყოთ. თქვენი ფიქრები, რას ფიქრობთ თქვენ მასზე? ნახეთ, აქ ჩანს ორიანი, ორიანის კვერთხები. ორიანის ჯვარი. ტაროს მიხედვით ორიანის კვერთხები. ეს არის ადამიანი, რომელსაც აქვს პერსპექტივა, კარიერული პერსპექტივა, სწავლაში პერსპექტივა, აი ყოველმხრივ პერსპექტივა, პერსპექტიური. მენტალურად ზრდადი ადამიანი, რომელიც არის დაინტერესებული განათლების მიღებით და სულიერების, აი რაღაც სულიერების გზაზე დგას, იცით? მენტალურად ვითარდება. ამ ადამიანს აინტერესებს ეს. ზოგ სხვა აინტერესებს მაგეთად ფული. ამ ადამიანს აინტერესებს მენტალური განვითარება. თქვენ ჩანხართ ესე, ქალბატონო. თქვენთვის ნახეთ ახლა პერსპექტივაში არის წარმატება თქვენთვის, მაგრამ იყურებით წარსულში. წარსულში იყურებით და ამ წარსულთან ერთად მოიაზრება ეს ადამიანიც. მოიაზრება ეს ადამიანიც, აი ამის მიხედვით, აი ამ არკანის მიხედვით. ეხლა ჯერ ხომ არ ვიცი მე დანარჩენი არკანები, მაგრამ ამ არკანის მიხედვით ვიტყოდი, რომ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება თქვენი შესაფერისი არ არის. იქნებ ესეც გაითვალისწინოთ. მოდით ვნახოთ, აბა, მოდით ვნახოთ, დავადასტუროთ ეხლა ეს ჩემი ვარაუდი. რამდენად არის თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება თქვენი შესაფერისი? ჯერ თქვენზე ვსაუბრობ. ეს ხართ თქვენ, აი ამ რიგში ხართ თქვენ. მეორე, თქვენი გრძნობები ნახოთ. თქვენი გრძნობები. და გამოჩნდა კიდევაც ურთიერთობაში ცოტა ესეთი რყევები, წყალქვეშა დინებები. თქვენი გრძნობები ჩანს აქ და ცოტა არ იყოს, იცით, როგორი რთული ურთიერთობაა. კითხვის ნიშნებით და კბილმწარე ურთიერთობებით.
ხან რომ ბედნიერი რომ ხართ და ხან რომ სიმწარე რომ არის. Ნუ რაღაცა აი უკმაყოფილება, მაგრამ როცა გრძნობა გაქვთ, თქვენ ამას ითმენთ, ხო? Აი ესე, რაღაცა მოთმენის რეჟიმში ხართ, იმიტომ რომ გინდათ, გსურთ ამ ადამიანთან ყოფნა, გიყვართ ეს ადამიანი, გრძნობები გაქვთ მის მიმართ. Რა უნდა გააკეთოთ? ესეა და მოდით ნახოთ თქვენი მოქმედება. Თქვენი მოქმედება ამ სიტუაციაში ვნახოთ აბა. Თქვენი მოქმედება. Მოდით აი ამას დავტოვებ ბოლოსთვის. ბოლოსთვის შემოვინახავ. Ჯერ ვისაუბროთ, ახლა ვისაუბროთ თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებაზე. Ნახოთ აბა, თქვენ ჩაფიქრებული პიროვნების ფიქრები. Თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების ფიქრები. Რაღაც გულნადგენია ახლა. Რაღაც თითქოს აი რაღაც ემოციური ბზარი აქვს რაღაც გრძნობებში. Ნახოთ რა ხდება, აბა, დავამატოთ კიდევ არკანი. დავამატოთ. კი ბატონო, აქ თქვენ ჩახართ, როგორც აი ძლიერი პიროვნება. ეს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ცდილობს თქვენს გატეხვას. Მაგრამ თქვენ მენტალურად განვითარებული ხართ, გენაცვალი და თქვენ ბევრად უფრო მაღლა დგეხართ მასზე. Რას მოგერევათ? ვერაფერს. ერთადერთი რა, გრძნობა გაგიჩნდათ მის მიმართ, მაგრამ თქვენ ამ გრძნობასაც მშვენივრად კარგად დაძლევთ. რატომ? იმიტომ რომ თქვენში არის მაღალი ვიბრაციები. გონებით მართავთ თქვენ ცხოვრებას, თქვენ სხეულს. თქვენ შეგიძლიათ თქვენი სხეული მართოთ გონებით. აი ვინც ვერ მართავენ თავიანთ სხეულს, თავიანთ ვნებებს, გონებით ისინი არიან დაბალ ვიბრაციებზე. მიხვდით? Ეხლა რაც შეეხება ამ პიროვნებას, ეს პიროვნება თქვენთან შედარებით იმყოფება დაბალ ვიბრაციულ სიხშირეებზე. Ეხლა ვნახოთ მისი გრძნობა თქვენს მიმართ. მისი გრძნობა თქვენს მიმართ. აქ ჩანს შემთხვევით საქმიანი ურთიერთობა ხომ არ გაკავშირებთ? საქმიანი ურთიერთობა და ამ საქმიან ურთიერთობასთან ერთად წარმოიშვა გრძნობები. Რაღაც სავარაუდოდ თითქოს ასე ჩანს. Მისი ინტერესი არის უფრო მატერიალური, იცით, ფინანსებისკენ მიდის უფრო მისი ინტერესები. Მე არ ვამბობ რომ ახლა თქვენს ფინანსებზე უჭირავს თვალი, მაგრამ ზოგადად საერთოდ ამ ადამიანისთვის პრიორიტეტული არის ფინანსები. ფინანსური სამყარო, მატერიალური. აი სწორედ აქედან ვასკვნი მე ჩემს შეხედულებას გამოვთქვავ, რომ ეს ადამიანი არის უფრო მატერიალურ სამყაროში, ესმით ჩარჩენილი. Თქვენ უფრო განვითარებადი ხართ. ეს უფრო დაბალ დონეზე. მისთვის არის რაღაც ესეთი დაბალი ვიბრაციები რა. Ფული, ფინანსები, ხორციელი ჟინი, სარეცელი, ინტიმი და ასე შემდეგ. Არა, ინტიმი რო ვახსენე, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ინტიმი არ აინტერესებს დაუშვათ მაღალ ვიბრაციებში მყოფ ადამიანებს. Როგორ არა, ინტიმი აინტერესებს მათაც. Მაგრამ პრიორიტეტები ხომ არსებობს, ხო? Ამ ადამიანისთვის პრიორიტეტული არის მატერიალური სფერო, უფრო მეტად ხორციელი ჟინი რაღაც აი ესეთი და აბა ვნახოთ სიყვარული რა დონეზე შეუძლია. სიყვარული არის მაღალი ვიბრაციები. აბა ვნახოთ რამდენად შეუძლია სიყვარული ამ პიროვნებას. ოჰო. ნახეთ ახლა აქ ესეთი სიტუაცია. სიყვარულთან დაკავშირებით ამოდის ტუზის გული. Ტუზის გული, მაგრამ ნახეთ რა ხდება. სურვილი რომ ხელში ჩაიგდოს, გესმით? აი აქაც რაღაცა თავისებური ჟინია. ხელში ჩაიგდოს, მოიპოვოს სიყვარული, მაგრამ სიყვარული როგორც ასეთი მაღალ ვიბრაციებია, თქვენ რო გაქვთ სუფთა სიყვარული, ისეთი სიყვარული ამას არა აქვს. ეს უფრო არის ჟინი, ეს უფრო არის რაღაცა სპორტული ინტერესი, რომ აი თვალს რო დაადგავს ქალს მამაკაცი და რო ჩაიგდებს გულში ინტერეს და აი რაღაც ისეთ მიზანს რო დაისახოს, რომ არა ეს ქალი ჩემი უნდა გახდეს. Ну რაღაცა აი ესეთი ინტერესი აქვს. Და მისი მოქმედება ვნახოთ ახლა. მისი მოქმედება, მისი ავადმყოფური მიდგომა ჩანს ამ ურთიერთობის მიმართ. სუფთა წყლის ასე ვთქვათ, მანიაკი არ მინდა ახლა ვუწოდო, მანიაკი ცოტა რადიკალური ის არის სიტყვა და შეფასება ამ სიტუაციისა. ადამიანი, რომელსაც ახასიათებს ალკოჰოლისკენ მიდრეკილება, შეიძლება მოსაწევზედაც იყოს მიდრეკილი. მოკლედ, ჩემო კარგო, მე არ თქვათ რომ
rațiud informația zvdebda, ase șemne. Oveltuis carg informația zver, ver davdebda, ver mugaxene. Tram dinetați, card și șeile va movides cargiți, cudiți, ho. Oveltuis rom cargi githrat, kvântuiton ardageba debat, eci rom, mezga prevar, e magata dame bade buda eci, rom, ai est arologi, magata sul carg informația zguațlevs. Da, eci dame bade buda rom, me, kvânt gat uept. Am შემთხვევაში აი ამ გაშლაში ხო ამოვიდა სიტუაცია როცა პიროვნება არის გაუწონასწორებელი თქვენი გრძნობები ჩანს თქვენ მართლა გიყვართ ეს პიროვნება მაგრამ პიროვნებას იცით რა თვითონ პიროვნება არ არის ცუდი იცით თვითონ პიროვნება არის ნიჭიერი თვითონ პიროვნება არის კეთილი მაგრამ რა ვუყოთ რომ მას აქვს გადახრები რა ვუყოთ რომ აქვს მიდრეკილება ცოტა ისეთი გამაბრუებელი საშუალებების როგორიც არის ალკოჰოლი მოსაწევი ხანდახან შეიძლება ნარკოტიკიც რა ვუყოთ ამას აი ნახეთ ჩანს კიდევაც ალკოჰოლიზმი ალკოჰოლიზმი აქედან გამომდინარე კონფლიქტები ჩხუბები ეჭვიანობა, მოულოდნელი ღალატიც. Ისე დრო შეიძლება გეღალატოთ და მეორე დღეს მიხვდეს. გესმით, მიხვდეს თავის დანაშაულს, მაგრამ როცა ადამიანი გაბრუებულია, ის ვერაცნობიერებს თავის ნაბიჯებს, ხო ასეა. ვერაცნობიერებს და ამან შეიძლება გამოიწვიოს თქვენი დარდი, თქვენი ცრემლები. გაჩვენოთ რაზე ვსაუბრობ, აი ნახეთ. შეხედეთ. Პიროვნება, რომელიც იწვევს თქვენში დარდს, ცრემლებს, ღელვას. აი ესეთი სიტუაცია. Და ვნახოთ ახლა ბოლოს, როგორ ხედავს აი ამ ურთიერთობას ტარო, წითელი და შავი ბრილიანტები. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ წარიმართება ეს ურთიერთობა და რა ბოლო შეიძლება ქონდეს, აი საბოლოო დასკვნა. Მე რო აი ამ აი ამ ინფორმაციის მერე რომ გითხრათ რომ თქვენი ურთიერთობა დასრულდება ქორწილით, ჯვრის წერით, ბედნიერები იქნებით, ერთად იქნებით სულ და აღარ იქნება აღარც კამათი, აღარც არაფერი. ადაგებადებად ეჭვი აი ამდენი ისტორიის მერე, ხო დაგებადებად ეჭვი. ძალიან ლოგიკურია აი ეს ანუ ესე იგი თქვენ შორის როგორი ურთიერთობა ნახეთ. Ეს არ არის ჯანსაღი. Ეს არის უფრო ტოქსიური ურთიერთობა. Რა თქმა უნდა, ახლა ყველაზე არ არის ეს, ყველას არ მიესადაგება. Რა თქმა უნდა, საბედნიეროდ ყველას არ მიესადაგება. Საბედნიეროდ. Მაგრამ ვისი ურთიერთობაც არის აი ეს. ჩანს როგორ ტოქსიური ურთიერთობა. მიყვარს ეს სიტყვა. ნამდვილად, აი შხამები, შხამებს გამოყოფს, ხო? შხამებს გამოყოფს რაღაც აი ეს. იწამლება ურთიერთობა რაღაც აი ამ კონტაქტებით, ორი ადამიანის კონტაქტებით. ორი ადამიანის ურთიერთობა ერთმანეთს შხამავს და საბოლოოდ ღებულობ ტოქსიურ ურთიერთობას. აი ესეთი ინფორმაცია მივიღე ქალბატონებისთვის. სამწუხაროდ. სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, ეხლა ეს ყველაზე არ არის. ვისაც მიესადეგება თვითონ მიხვდებით. ვიზედაც ვსაუბრობ. თქვენ თვითონ მიხვდებით. ერთო მისაყვედურა რომ რატომ პროგნოზირებთ ყოველთვის ცუდ ინფორმაციას? ღმერთმა დამიფაროს, რომ ყოველთვის ცუდი ინფორმაცია იყოს, შემოკარგო. ღმერთმა დამიფაროს და დაგვიფაროს ყველა, რომ ყოველთვის ცუდი ინფორმაცია იყოს. უფრო ხშირად არის კარგი ინფორმაცია. არის ინფორმაციები, რომლის გალამაზებაც შეიძლება, მაგრამ აი აქ უბრალოდ ვერ გავალამაზე ვერაფერი. იმდენად ერთმანეთს აეწყო და მინდა გითხრათ უბრალოდ გამაფრთხილებელი როგორც ტაროსგან, აბა მოდით ვნახოთ რას გაფრთხილებთ ქალბატონებისთვის გაფრთხილება. ქალბატონებისთვის გაფრთხილება. თქვენი ყურადღება მიაქციეთ თქვენს კარიერას. აი ნახეთ. კარიერული წარმატება გაქვთ, კარიერული წინსვლა გაქვთ. მოძლიერება გჭირდებათ თქვენ კარიერულად, ფინანსურად და ამიტომ მიაქციეთ ყურადღება ამას. ნამდვილად წარმატება გელოდებათ. კარიერული წარმატება. ჯერ მოძლიერდით. რაღაც გზა ჩანს, იცით? აი საქმიანი გზა გიჩანთ, ესეც ერთგვარი გაგრძელებაა თქვენი კარიერისა. ერთი საქმეა.
Minda gitrat rom am etapse, sasurvelia rom tkveni uradgeba miapqrot upro tkven sakmianobas. Aba vnakhot shemdegi, shemdeg etapse. Gamonateba pirat urtiertobashi. Gamonateba pirat urtiertobashi, ki batono. Sasiamono shekhvedra. Ragats amkhanagebis tsreshi, ragats iseti zani, ani doitqon tkbili supra, namtsqari qava da ase shemdeg. Ძალიან კარგი საუბარი და არ არის გამორიცხული რომ აი თქვენი ტოლი და სწორი გაიცნოთ. გესმით? თქვენი ტოლი და სწორი, აი როგორც ასეთი, შეგნებულად, მენტალურად და თქვენ უფრო გაგიადვილდებათ ამ ადამიანთან ურთიერთობა. ეს არის როგორც მომავლის პროგნოზი. აი გამოვიდა კიდევაც კარგი ინფორმაცია. Მაგრამ რაზედაც ვისაუბრე პირველად, ეს არის თქვენი გადასახედი. Da, rătun, dacă mă actinut gata paseba, da, ce mi azrit, mă gaita, de zari gasa șuebi țarsuși. Da, când da interesat caririt, când i sac mi-a nobit, da, ahari naționoboba modis, ca interesept, ramo oba mahal naționoboba, ai nevet? Ai? Argi urtiertoba, argi romantiuli urtiertoba. Didisi varuli. Didisi varuli urtiert gageba da nu isra dakvchenia rom girchiot ro gauptkhildit ai am urtiertobas imdoro martsla kargi urtiertoba chans kargi ai urtiert gageba rasats kvia gesmit ori sulis ai harmoniuli shertsma aramarto fizikur doneze aramet mentalur doneze ai eseti momavali chans tkventvis didi matloba rom miquret didi matloba rom isminet თქვენთვის გაიშალა. თქვენთვის გაიშალა. Წითელი და შავი ბრილიანტები. Საუბარი გაგვიგრძელდა მამაკაცებისთვის ცალკე ვეღარ გავშლი, მაპატიონ მამაკაცებმა, ეს იყო ქალბატონებისთვის გაშლა. Ხო, წითელი და შავი ბრილიანტები გაიშალა თქვენთვის და გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწკაპეთ თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია. Ერთ რიგში თქვენთვის, როცა კარგი ინფორმაცია მოდის, როცა გამაფრთხილებელი ინფორმაცია მოდის. Თითოეული თქვენი ლაიქი მნიშვნელოვანია ჩემთვის, როგორც სამოტივაციო, რომ ყოველ დღე მქონდეს ხალისი და შემართება, რომ თქვენთვის გავშალოთ არო, საჯაროთ და მე ესე მგონია, რომ მე თქვენ გეხმარებით. Სამყარო თქვენ გესაუბრებად ტაროს ენით. Სამყაროს რაღაცის თქმა სურს. Მე ვარ, ასე ვთქვათ, შუამავალი თქვენსა და სამყაროს შორის. Აი ასე. Კარგი შემოკარგებო, დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ, რომ იწერთ ტაროს არხს, რომ ხართ გამომწერი ტაროს არხის, თუნდაც სტუმრის სტატუსით იყოთ. დიდი მადლობა თქვენ, ვინც მიყურეთ და მომისმინეთ. Მადლობა თქვენ ყველას. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343 და მირეკეთ და მესიჯეთ და ვთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავის შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენივე ჩართულობით. თქვენ თვითონ დასვათ შეკითხვას ტაროსთან და მიიღებთ პასუხებს იმ კონკრეტულ შეკითხვებზე, რომელიც გაინტერესებთ. Როდის როგორ მოიქცეთ სიტუაციიდან გასვლაზე, სიტუაციაში დარჩენაზე, სხვა ქვეყანაში გამგზავრებაზე, რას მოგიტანთ ეს ამ ქვეყანაში გამგზავრება? Ზოგი სასწავლებლად მიდის, ზოგი სამუშაოდ მიდის, ხო? აი ამ ყველაფერზე პასუხები გექნებათ თქვენ. თუმცა ამ ყველაფერზე პასუხები გაქვთ ისევ თქვენ ქვეცნობიერში, რომელიც არის დალეკილი და რომელიც ну აი ამ ცხოვრებისეულმა ჩვენმა პრობლემმა წალეკეს, აი ეს ინტუიცია, რაც თავიდანვე რასაც ჩვენ თავიდანვე გვაძლევს სამყარო. Da, ita ro gvekhmareba amashi rom kvetsnobieridan amovighot da amovativtivot zedapenaze ai is chveni ragatsa intuitsiuri pasukhebi. Ai ze gvekhmareba taro chven qovodghel tskhovebashi. Madloba tken kidev ertkhel gisurep tsarmatebebs bednierebas kargat qopnas da khvtis farvelobas da khvtis shetsevna komodet. Momoval shekhvetramde.